ვისაც გახსოვთ ინა კონცერტები, ჩვენს კონცერტზე, მონაწილე კონცერტში მონაწილეობას იღებდა პროფესიონალი მოცეკვავე გოგონა რიმა შამო, რომელმაც შემდგომ კონცერტის შემდეგ ეს ცეკვა ერთ დღეში სასწრაფოდ ეს ცეკვა 300 ევრო დაუტოვა ჩვენს გოგონებს და ანუ მის თქმა მინდა რომ ქორეოგრაფი ამ ცეკვის არის ცნობილი მოცეკვავე რიმა შამო ეს გოგონა მოსკოვში და ის მოცეკვავე.